Victoria's Secret-ის შოუ იყო ცოტა ხნის წინ და ერთი საინტერესო რაღაც შემომჩნია, რაზეც ბევრი არ ლაპარაკობს. ამ ქალის სურათი თუ შეგხვედრია, შეიძლება ჩემს თავით არ იცოდი, მაგრამ ეს 37 წლის ქენდის სვეინპოლია. ეს 44 წლის ადრიანა ლიმაა, 39 წლის ირინა შეიკი და 44 წლის ალექსანდრა ამბროსიო. ეს ხალხი ამ ასაკში ასე რომ გამოიყურება, რა თქმა უნდა, ბევრ რამეზეა დამოკიდებული. გენეტიკაზე, მაკიაჟზე და ალბათ კიდევ ბევრ რამეზე, რაც მე არ ვიცი. მაგრამ ერთი რაღაც, რასაც ყველა ვერ ამჩნევს, მათი კუნთური მასის რაოდენობაა. რატომღაც აქამდე ისეთი აზრი იყო ჩამოყალიბებული, რომ მოდელები შიმშილის და კარდიოს გარდა არაფერს არ აკეთებენ. მაგრამ სინამდვილეში ასეთი ტანი განსაკუთრებით ამ ასაკში ფიზიკურად ვერ გექნება თუ კუნთის გაზრდაზე არ იზრუნავ. პირდაპირ ქენდის სვეინპოლისგან შეგიძლია მოისმინო რატომ არ აკეთებს კარდიოს და როგორ ცდილობს კუნთის მომატებას. I don't do a lot of cardio. I try to build a lot of muscle because I'm naturally very skinny. You have to work out every day. I'm sorry. Work out 5 times a week when I'm in New York. Exercise is basically part of my life. ანუ თუ გგონია რომ კუნთის მომატება კაცს დაგამსგავსებს, შეგიძლია მშვიდად იყო. რამდენიმე კილოს მომატება პირიქით უკეთეს ფორმას მოგცემს, თუ ეს მომატებული წონა კუნთია. ამას გარდა ჯანმრთელობა გაგიუმჯობესდება, მეტი ენერგია გექნება და ბევრად უფრო ძლიერი იქნები. ამიტომ შემდეგ წელს დარბაზში რომ წახვალ, კარდიოს მაგივრად უფრო მეტი დრო წონებს დაუწყე.